რას ნიშნავს სახელმწიფო ვალი და რა პოლიტიკური პასუხისმგებლობა მოყვება სახელმწიფო ვალის აღებას? საგარეო ვალი მთლიან სახელმწიფო ვალში 79%-ს შეადგენს. ეს ის კითხვებია, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ ია ერაძესთან, რომელიც არის პოლიტიკური ეკონომიკის კვლევარი. დღეს თუ დავაკვირდებით სავალუტო ფონდის პოლიტიკას, იგი არის საკმაოდ წინააღმდეგობრივი. ეს კითხვები განსაკუთრებით აქტუალური გახდა იმ კონტექსტში, როდესაც საქართველო უარი თქვა ევროკავშირის წინადადებაზე. აქ ჩვენ საუბრობთ ვალზე და არა დახმარებაზე. ერთი მხარე მოიხსენიებს როგორც დახმარებას, მეორესთვის კი ეს არის ვალი და წმინდა ეკონომიკური საკითხი. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ინტერვიუების ციკლს სხვა კუთხე. დღეს ამ გადაცემას წარუძღვები მე, თათული ჭუბაბრია, სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი, და ჩვენი საკითხია დღეს სახელმწიფო ვალი. ჩვენი სტუმარია ია ერაძე, პოლიტიკური და ეკონომიკური მეცნიერებების დოქტორი, და მე პირველი კითხვით ახლა გადავალ მასთან. ია, მოვიწვიეთ სასაუბროთ თემაზე სახელმწიფოში გაზრდილი ვალის შესახებ. ია, გთხო უგესაუბრო, რა სახელმწიფო პოლიტიკა აქვს საქართველოს ვალთან მიმართებით? ჩვენ ვიცით, რომ ბოლო პერიოდში გავრცელებული ინფორმაციით, ეროვნული კანონმდებლობის მიხედვით, სახელმწიფო ვალი არ უნდა აჭარბებდეს კონკრეტულ ნიშნულს, კერძოდ 60%-ს მთლიანი შიდა პროდუქტისა. არის დაანონსებული ისიც, რომ ის აუცილებლად გადააჭარბებს ამ ნიშნულს წლის ბოლომდე. და ჩნდება კითხვა, გააზრებულია თუ არა შემდეგი ნაბიჯები ჩვენს ქვეყანაში, იცის თუ არა მთავრობამ რა ნაბიჯები უნდა გადადგას და როგორი ეფექტი იქონია თუნდაც პანდემიამ ამ დინამიკაზე. საქართველოს მსგავსი ქვეყნებისათვის, ასევე სხვა ქვეყნებისათვის გლობალურ სამხრეთში, ძირითადად დამახასიათებელია საგარეო ვალის სიჭარბე და საქართველოს შემთხვევაშიც ბოლო 2020 წლის მონაცემებით საგარეო ვალი მთლიან სახელმწიფო ვალში 79%-ს შეადგენს და ამ კუთხით, ასე ვთქვათ, საქართველოს სახელმწიფო ვალი საკმაოდ დიდი რისკების წინაშე დგას, რადგანაც საგარეო ვალი, როგორც ესი უცხოურ ვალუტაში არის აღებული, შესაბამისად აქ ძალიან, ასე ვთქვათ, მომატებული არის ვალუტის რისკი, რადგან ეროვნული ვალუტის გაოფასურების შემთხვევაში თავისთავად ცხადია იმატებს გადადასაბრუნებელი ვალდებულებებიც. საქართველოს კრედიტორებს შორის ძალიან საგარეო ვალის დიდი წილი, დაახლოებით 20%, მოდის საერთაშორისო სავალუტო ფონდზე, 18% გერმანიაზე, ასევე მნიშვნელოვანია ისეთი კრედიტორები, როგორიც არის, თქვათ, აზიის განვითარების ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი. და აი ამ, ასე ვთქვათ, უშუალო კრედიტორების გარდა არსებობს კიდევ ერთი საშუალება, როგორ შეუძლია სახელმწიფოს აიღოს ვალი, და ეს არის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ფასიანი ქაღალდების საშუალებით. არსებობს სახაზინო ობლიგაციები, სახაზინო ვალდებულებები, რომელთა გამოშვებაც სახელმწიფოებს შეუძლია, როგორც საშინაო, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ამ კუთხით, ასე ვთქვათ, საქართველოს იქიდან გამომდინარე, რომ იგივე საშინაო ბაზარზე, ვთქვათ, კაპიტალის ბაზარი ჯერ კარგად განვითარებული არ არის, ასე ვთქვათ, ეს კომპონენტიც ვალთან მიმართებაში არ არის კარგად განვითარებული, თუმცა ვალის მდგრადობის კუთხით ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ვიდრე უშუალოდ პანდემიის, ასე ვთქვათ, გავლენაზე გადავა, მინდა რომ კიდევ ერთი საკითხი გამოვყო, რადგან ბუნებრივია ისმის კითხვა, რატომ შეიძლება აიღოს სახელმწიფო ვალი. როგორც წესი, ეს არის ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, დანაკლისის შესავსებად, ასევე სხვადასხვა ინვესტიციების განსახორციელებლად. ეს შეიძლება იყოს ინფრასტრუქტურული პროექტები, საგზაო, ენერგეტიკის, წყლის რესურსების და ასე შემდეგ. როგორც იცით, პანდემიის შედეგად შეიქმნა აბსოლუტურად კრიზისული მდგომარეობა, მთელ
მსოფლიოში და შესაბამისად მზარდია ვალი გლობალურად, როგორც განვითარებული, ვთქვათ, სახელმწიფოების მიერ აღებული ვალი, ასევე განვითარებადი სახელმწიფოების მიერ აღებული ვალი. საქართველოზეც პანდემიამ დიდი გავლენა მოახდინა და თუ შევხედავთ აქაც სტატისტიკას, თუ პანდემიამდე სახელმწიფო ვალის მიმართება მთლიან შიდა პროდუქტთან იყო 40%, იგი 2020 წელს 60%-ს გაუტოლდა, ანუ გვაქვს ძალიან დიდი ზრდა და სწორედ აქ ამას მიემართება ასევე შენს მიერ დასმული კითხვა კანონით განსაზღვრულ ზღვართან 60%-თან, რამაც ესე ვთქვათ განგაშის სიგნალი და ზარი შემოკრა საქართველოში და დაიწყო იმაზე საუბარი, თუ რა დაიწყო კი საუბარი, ეს მაინტერესებდა, იმიტომ რომ პირველ რიგში ალბათ მოსახლეობასაც ეს აინტერესებს, რა რეაგირება იგეგმება, მას შემდეგ რაც ვიცით, რომ ამ ნიშნულს გადავაჭარბეთ და გადავაჭარბებთ, ხო? ანუ ეს გარდაუვალი მოცემულობა და როგორია მაშინ ნებისმიერ სახელმწიფოს ქცევა ან კრედიტორისა ან იმ გლობალური აქტორებისა, ვინც ჩვენ სახელმწიფო ვალზე, ასე ვთქვათ, დიდ გავლენას ახდენენ სამომავლოდაც და მიმდინარე პერიოდში. კი, ამაზე საუბარი ნამდვილად დაიწყო, იმიტომ რომ ასევე ჯერ კიდევ 2020 წელს გაჩნდა პროგნოზი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს სახელმწიფო ვალი 61%-ს გაუტოლდებოდა და შეიძლება გადაეჭარბებინა კიდეც 2021 წლისათვის, თუმცა აქ ალბათ რთული იქნება საუბარი კონკრეტულ ქმედით ნაბიჯებზე, რადგან იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, ქვეყნის ეკონომიკა და ზოგადად მთლიანად სახელმწიფო ჯერ კიდევ კრიზისულ მდგომარეობაშია შეიმყოფება. რთულიც არის იმაზე საუბარი, რა შეიძლება, ესე ვთქვათ, მოკლევადიან პერიოდში გაკეთდეს ვალის ძალიან სწრაფად შესამცირებლად. მაგრამ ზოგადად შემიძლია ვთქვათ, ვალის მდგრადობასთან დაკავშირებით, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი კონცეფტი და თავად ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო ვალის მდგრადობის სტრატეგიის მიხედვით, საქართველოს მთავრობა გრძელვადიან პერიოდში და ასევე შუალედურ პერიოდში მიზნად ისახავს აი სწორედ საგარეო ვალის წილის შემცირება სახელმწიფო ვალში, რომელზეც უკვე ვისაუბრე, რომელიც 59%-ია და ამის სანაცვლოდ იგივე კაპიტალის ბაზრის განვითარება, საშინაო, ასე ვთქვათ, ვალის ბაზრის განვითარება, სადაც ვალი იქნება ეროვნულ ვალუტაში დენომინირებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ უფრო რცხვად შემდეგ საგარეო იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფო ვალი არის უკვე ასეთი ჭარბი, ძალიან საგანგაშო იყო და საინტერესო რაც მოხდა ახლა ევროკავშირის სესხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აქ ერთი მხარე საუბრობდა ეკონომიკურ არგუმენტზე, რატომაც ეთქვა უარი ამ თანხას, მეორე მხარე საუბრობდა პოლიტიკურ არგუმენტზე და მე აი ამ პოლიტიკურ არგუმენტზე კითხავდი ალბათ პირველ რიგში, იმიტომ რომ სახელმწიფო ვალი განვითარებადი ქვეყნებისთვის მოიაზრებს პოლიტიკური პირობების აღებასაც და რას ნიშნავდა საქართველოსთვის აი ამ ვალზე უარის თქმა, ასე ვთქვათ, იყო მართლაც ეკონომიკური არგუმენტი თუ პოლიტიკური არგუმენტი, იყო ვალი თუ იყო დახმარება, იმიტომ რომ აქაც არ უნდა შეგვეშალოს ამ ორ ინტერპრეტაციაში და ტერმინოლოგიაში არის ახსნა. და ასევე საინტერესოა განვითარებად ქვეყნებში გლობალურ დღის წესრიგში ზოგადად ეს პოლიტიკური ვალდებულებები რამდენად ხშირია და რას გულისხმობს, როდესაც ქვეყნები იღებენ სახელმწიფო ვალს. პირველ რიგში მოკლედ იმას ვიტყვი, რომ აი ეს უარის თქმის მომენტში ერთი საინტერესო დეტალი გამოიკვეთა, სადაც პირდაპირ ითქვა, რომ აქ ჩვენ საუბრობთ ვალზე და არა დახმარებაზე, ანუ ერთმანეთს დაუპირისპირდა ეს ორი კონცეფტი, ვალისა და დახმარების, რომელიც როგორც აღმოჩნდა ხშირად ხდება ხოლმე გლობალური სამხრეთის ქვეყნებში, რომ პოლიტიკოსების მხრიდან, მედიის მხრიდან, ასე ვთქვათ, არ ჟღერდება
ხშირად სიტყვა ვალი, როდესაც განსაკუთრებით ვთქვათ სახელმწიფო ვალზეა საუბარი და ამის ასე ვთქვათ უფრო დახმარების კონტექსტში კომუნიკაცია ხდება. ამიტომ ალბათ პირველ რიგში ეს არის ძალიან საინტერესო და საყურადღებო რომ აქ კონკრეტულად გამოიყო ეს ვალის საკითხი. მაგრამ სხვა საკითხია რა მოტივაციით განაცხადა საქართველოს მთავრობამ უარი აქ რომ ეს ვთქვათ მიზეზი ამ უარის თქმის ყოფილიყო უფრო ეს ვთქვათ სიღრმისეული სტრუქტურული გადააზრება ზოგადად სახელმწიფო ვალის საგარეო ვალის იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საგარეო ვალს უსვამ ხაზს იმიტომ რომ ეს არის სწორედ უფრო მოწყვლადი რისკიანი და სწორედ საგარეო ვალი აჩენს აი იმ ეს თქვათ პოლიტიკურ დამოკიდებულებებს იქნება ეს ევროკავშირის სავალუტო ფონდი თუ სხვადასხვა განვითარების ბანკები აი ამ ტიპის გადააზრება რომ მომხდარიყო და აი ეს რაღაც გარკვეული ტიპის დისკუსია დებატი წინ წაძღოლოდა საქართველოს მთავრობის მხრიდან ამ გადაწყვეტილებას ეს იქნებოდა სულ სხვა მართლა ისტორიული მოცემულობა იმიტომ რომ საქართველოს უახლოს ისტორიის განმავლობაში აი ესეთი ესე თქვათ საკითხი ესე არ დამდგარა რომ როდესაც საქართველოს იღებს საგარეო ვალს მას უწევს გარკვეული კონდიციების პირობების შესრულება და რას ნიშნავს ეს საერთოდ ქვეყნის სუვერენულობისთვის და პოლიტიკის გატარების სუვერენულობისთვის. არამედ ანუ ეს გადაწყვეტილება პირიქით იყო უფრო ესე ვთქვათ მოჩვენებითად ალბათ ნაუცბადებით კონკრეტული პოლიტიკური მოცემულობიდან ამოზრდილი რომელიც დიდი ალბათობით საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ვერაფერს ვერ მოგვცემს ვალის გადააზრების კუთხით. და მაშინ თუ არანაირი პირობა იმის შესახებ არ შეწ თუ არაფერი არ შეცვლა იმის შესახებ რომ საქართველო ვალის საჭიროების წინაშე მაინც დადგება და შეიძლება უკვე დგას. ჩდება კითხვა ხომ არ ეცდება საქართველოს სახელმწიფო რომ ეს ვალი აიღოს სხვა კრედიტორებისგან, ასე ვთქვათ. კითხულობ იქიდან გამომდინარეც რომ ალბათ ამას უკვე კრედიტორების ბაზარზე რაც კონკურენციაც ქვია, როდესაც თუ კონკრეტული ერთი კრედიტორისგან მოდის გარკვეული ტიპის პოლიტიკური ვალდებულებები, ამ შესთან დაკავშირებით შესაძლოა ქვეყანა უკვე ირჩევდეს სხვა კრედიტორს, რომლის ვალსაც სულ სხვა პირობები უკავშირდება. ხომ არ არის აი გლობალურ დღის წესრიგში რაღაც ესეთი კონკურენციის მსგავსი ურთიერთობა უკვე კრედიტორებსა და მომხმარებლებს შორის, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებს შორის, ვინც იღებენ ამ სახელმწიფო ვალს? კი, ესე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უკვე ძალიან აქტუალურია, ხო, გლობალურად და აქ ფაქტობრივად ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ვალი ძალიან პოლიტიკური საკითხია და ასევე ვალის გეოპოლიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინ გასცემს, ხო, ამ, ასე ვთქვათ, აი ამ კრედიტებს, აქ ხშირად საუბარია, ხო, მილიონებზე, ტრილიონებზე, რომ ეს თანხები, რომელიც გაიცემა განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში და აქ ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მოთამაშე აქტორი ნამდვილად არის ჩინეთი, რომელიც განსაკუთრებით ებით აბრეშუმის გზის პროექტის ფარგლებში ძალიან გააქტიურდა ბოლო წლების განმავლობაში და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და ასევე ევროკავშირის მხრიდან ჩინეთი ნამდვილად აღიქმება როგორც კონკურენტი, იმიტომ რომ მათთვისაც ცხადია, რომ იგივე ის კრედიტები, რომელსაც თქვათ ჩინეთი გასცემს აბრეშუმის გზის პროექტში ჩართულ ან პოტენციურად ჩართულ სახელმწიფოებზე, მათ ძალიან კარგად იციან, რომ ეს არ არის მხოლოდ თქვათ გარკვეული ული ფულადი რესურსის მიწოდება. პირობები ახლავს, ხო? ხო, აი ეს პირობები არის ძალიან საინტერესო და ალბათ აქ ნამდვილად არის, ასე ვთქვათ, განსხვავება. შეიძლება გავმიჯნოთ, ვთქვათ, თუ ევროკავშირი სახელმწიფოებს დაუყენებს პოლიტიკურ მოთხოვნებს, რომელიც ახლა ძალიან ნათლად გამოჩნდა ზუსტად აი ამ ასე ვთქვათ ევროკავშირისგან აღებული ვალის პირობებში, სადაც თუ ნახავთ მემორანდუმს, რომელიც გაფორმდა საქართველოს მთავრობას და ევროკავშირს შორის, იქ ისეთი ძალიან სპეციფიური მოთხოვნები არის ჩადებული, როგორიც არის მაგალითად კორუფციასთან ბრძოლა, იგივე ვთქვათ შრომით ბაზარზე გარკვეული რეფორმების განხორციელება, სასამართლოს რეფორმა და ასე შემდეგ. ამ ტიპის ასე ვთქვათ პოლიტიკური მოთხოვნები ნაკლებად მოსალოდნელია ვთქვათ ისეთი კრედიტორისგან, როგორიც არის ჩინეთი და ხშირად
აკადემიურ ლიტერატურაში ხშირად ხდება იმის ხაზგასმა, რომ ხშირად ძალიან გაუმჭვირვალეა ის, ვთქვა, კონდიციების პირობები, რა პირობებითაც ჩინეთი ვალს გასცემს, მაგრამ აქაც ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. არსებობს უკვე რამდენიმე მაგალითი და ერთ-ერთი ეს ყველაზე ცნობილი მაგალითი არის შრი-ლანკის მაგალითი, რომელმაც 2018 წელს თავისი მნიშვნელოვანი პორტი დაკარგა, ესე ვთქვათ, იმის გამო, რომ ვერ გადაიხადა ჩინეთის მიმართ ვალდებულებები და ესე ვთქვათ, გარკვეული სიფრთხილე გაჩნდა ცალკეულ სახელმწიფოებში სკოტ ჩინეთთან აღებული ვალთან მიმართებაში. ერთი საყურადღებო მომენტია კიდევ ჩინეთთან მიმართებაში, როგორც წესი, თქვათ, დასავლელი კრედიტორები სახელმწიფოებზე ვალის გაცემის დროს დიდ ყურადღებას აქცევენ რეიტინგებს, რომელიც გაიცემა საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების მიერ, თუმცა ჩინეთი დიდად არ ხელმძღვანელობს ამ რეიტინგებით და ისეთ სახელმწიფოებსაც შეიძლება ასე წყოს ფული, რომლებსაც დაბალიან საეჭო რეიტინგი აქვს და ეს, ასე ვთქვათ, თავდაყირა აყენებს გლობალური თამაშის წესებს და ამცირებს თუნდაც აი ამ საკრედიტო რეიტინგების მნიშვნელობას. აი, როგორც აღნიშნე, მშპ-სთან მიმართებით 40-დან 60%-ამდეა სახელმწიფო ვალის ოდენობა გაზრდილი 2019 წლიდან 2020 წლამდე საქართველოში, მაგრამ საინტერესოა, როგორია გლობალური დინამიკაც, იმიტომ რომ პანდემია არის გლობალური კრიზისი, მაგრამ ერთგვარად შეეხოთ თუ არა ეს განვითარებად ქვეყნებს და განვითარებულ ქვეყნებს, ის მინდა და მეკითხა. და ასევე საინტერესო რა გამოსავალი იპოვეს სავალუტო ფონდმა და დიდმა განვითარების ბანკებმა თუ ქვეყნებმა, კრედიტორებმა საკუთარი ქვეყნებისთვის და განვითარებადი ქვეყნებისთვის. პანდემიის, ასე ვთქვათ, გავლენა თავისთავად ცხადია, რომ განსხვავებულად აისახა ხო მდიდარ და ღარიბ სახელმწიფოებზე, თუმცა მოცემულობა არის ის, რომ გლობალური ვალი არის მზარდი და საავადმყოფო ფონდის პროგნოზით ის მიაღწევს, ასე ვთქვათ, უპრეცედენტო ნიშნულს გლობალური მთლიანი შიდა პროდუქტის 101%-ს, რაც იმას ნიშნავს, რომ მთლიანად, ასე ვთქვათ, გლობალურად სახელმწიფოების ვალის მოცულობა უპრეცედენტოდ არის გაზრდილი. ამ ნიშნულზე ის არ ყოფილა არც 2008-2009 წლის ფინანსური კრიზისების შემდეგ და ამ მოცემულობაში ძალიან საინტერესოა ჩვენთვის განსაკუთრებით განვითარებადი ქვეყნების მზარდი ვალი და განვითარებადი ქვეყნების, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ვალის ზრდა უკვე იმდენად შემაშფოთებელ ნიშნულებს აღწევს, იმიტომ რომ აქ ჩვენ გვაქვს არამხოლოდ ვალის ზრდა, არამედ ისიც, რომ ეკონომიკები არ იზრდება, შესაბამისად ვალის ფარდობა მთლიან შიდა პროდუქტთან, როგორც საქართველოს შემთხვევაში ნახეთ, უფრო მზარდია და უკვე გაჩნდა, ასე ვთქვათ, შიში იმისიც, რომ შეიძლება განმეორდეს ეგრეთ წოდებული დაკარგული დეკადა, რომელიც 80-იან წლებში ლათინური ამერიკის ვალის კრიზისს ახლდა თან, ანუ ეს 10 წლიანი დეკადა, ეს ტერმინი მიემართება განვითარებისთვის დაკარგულ დეკადას, იმიტომ რომ ვალის კრიზისის შედეგად ამ ლათინური ამერიკის სახელმწიფოებში, ასე ვთქვათ, ვეღარ მოახერხეს ადგილობრივმა ეკონომიკებმა განვითარება, რადგან ასევე მოუხდათ კამბრების შემოჭერის პოლიტიკის განხორციელება. აი ამ, ასე ვთქვათ, გლობალურ დინამიკაში ძალიან დიდ როლს თამაშობს საერთაშორისო სავალუტო ფონდი და დღეს თუ დავაკვირდებით სავალუტო ფონდის პოლიტიკას, იგი არის საკმაოდ წინააღმდეგობრივი. მიუხედავად იმისა, რომ სავალუტო ფონდისთვის კარგად არის ცნობილი, რომ ვთქვათ, გლობალური სამხრეთის სახელმწიფოებს ბევრად უფრო მეტი დანაკლისი აქვთ და, ასე ვთქვათ, ამ კრიზისის შედეგად ჭირდებათ უფრო მეტი კაპიტალი, ის დღეს მოუწოდებს უკვე საქართველოს მსგავს სახელმწიფოებს, რომ მათ შეამცირონ დეფიციტი, შეამცირონ ვალი, გააკონტროლონ ინფლაცია, მაშინ როცა განვითარებული სახელმწიფოებისთვის, ასე ვთქვათ, სხვა პოლიტიკა მიემართება და იქ არის მოწოდება, რომ განვითარებულ ქვეყნებს შეუძლიათ აიღონ კიდევ უფრო მეტი ვალი, ამის, ასე ვთქვათ, უკან არ უნდა დაიხიონ, რადგან სამთავრობო ხარჯვა და მთავრობის ინვესტიციები კრიზისის დროს ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკის კის
განვითარების. Არსებობს ეს თქვათ სახელმწიფოები, როგორიც არის გერმანია და იტალია, რომელთაც მთლიანი შიდა პროდუქტის 30-35% დახარჯეს COVID-ის გამოწვეულ სოციოეკონომიკურ შედეგებთან გასამკლავებლად და გვაქვს თქვათ საქართველოს მაგალითი, რომელიც თქვათ მთლიანი შიდა პროდუქტის 2-3% ხარჯავს, იმიტომ რომ საქართველოს შესაბამისად არ გააჩნია ფულადი რესურსები. Და მაშინ, როდესაც ესეთი განსხვავება გვაქვს თქვათ, ანუ რა რესურსები გააჩნიათ ხო სახელმწიფოებს გლობალურ ჩრდილოეთში და სამხრეთში და უკვე აშკარაა, რომ აქ უთანასწორობა იზრდება, ამაზე თავად საუტო ფონდიც მიანიშნებს, რომ მოსალოდნელია კიდევ უფრო მეტად გლობალური უთანასწორობის ზრდა. ჩემთვის პირადად კიდევ უფრო გაუგებარი ხდება, რატომ შეიძლება, რომ საუტო ფონდმა თქვათ სამხრეთის ქვეყნებს მოუწოდოს ახლა ამ ჯერ კიდევ კრიზისის პერიოდში იგივე თქვათ სახელმწიფოს დანახარჯების შემცირებისაკენ. არ შეიძლება ალბათ არ ვახსენოთ 2020 წლის დახმარებები, რომელიც სახელმწიფომ გასცა, ეს იყო ძალიან დიდი ხარჯვა, ასე ვთქვათ, და ჩვენ სახლებში ეს იყო აღებული საგარეო ვალის ხარჯზე გაცემული დახმარებებიც 2020 წელს პანდემიის, ასე ვთქვათ, პირველ წელს, პირველი კრიზისის დროს. და შეგახსენებთ, რომ მაშინ ეს დახმარებები გაიცა არამხოლოდ სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი ადამიანებისთვის, თქვა ადამიანებისთვის, ვინც დაკარგეს დასაქმების ადგილები, არამედ გაიცა ბიზნესებზეც, მაგრამ გაურკვეველი იყო რეალურად რამდენად მიემართებოდა ეს ხარჯვითი პოლიტიკა რაც პროდუქტიული ეკონომიკის და განვითარების ეკონომიკის შენარჩუნებისთვის და წახალისებისთვის. კი, ამ შემთხვევაში ხარჯვის, ასე ვთქვათ, მიზნობრიობას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ნამდვილად, აქ შეიძლება რომ ისევ გარკვეულწილად პარალელი გავავლოთ კეინსთან, თუმცა პანდემია მაინც განსხვავებული მოცემულობაა, რადგან პანდემიის დროს ეს ჩაკეტილობის, ასე ვთქვათ, სიტუაციაში, როდესაც ადამიანები შრომით საქმიანობაში ჩართვასაც კი ვეღარ ახერხებენ, ანუ ეს ნამდვილად არის განსხვავებული სხვა ტიპის, თქვათ, ეკონომიკური თუ ფინანსური კრიზისებისგან. თუმცა ის, თქვათ, კონტექსტი, რაზეც კეინსი მიეთითებდა, რომ ბიუჯეტის ხარჯვა მიმართული უნდა იყოს ზოგადად იქეთკენ, რომ პირველ რიგში აღმოფხვრილი იქნას უთანასწორობები, გაიზარდოს ეკონომიკა, ანუ პროდუქტიულად მოხდეს, ასე თქვათ, პროდუქტიული ეკონომიკის გაზრდა და განვითარება მოხდეს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამიტომაც ასე ვთქვათ, კეინსი ხაზგასმით აღნიშნავდა და წერდა, რომ მოთხოვნის გაზრდა და დასაქმების ადგილების შექმნა იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მეორე უკვე ცირკულარულად ეკონომიკაც გაზრდილიყო. და აქედან გამომდინარე, ანუ თუ ამას გადმოვიტანთ, ასე ვთქვათ, მაინც საქართველოს მთავრობის მიერ პანდემიის დროს განხორციელებულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკებზე, მიხედოთ იმისა, რომ პანდემია მაინც სხვა მოცემულობა, ნამდვილად გარკვეული ბუნდოვანების განცდა რჩება, მაგრამ აი ახლა უკვე, როდესაც ერთი წელი და უკვე მეტი გასული არის პანდემიის დასაწყისიდან, ნამდვილად დადგა ის მომენტი და საჭიროება, რომ მოხდეს თუნდაც ზუსტად აი ამ ღონისძიებების და პოლიტიკების გადაფასება და იქნება ეს ახალი აღებული საგარეო ვალი თუ ასე ვთქვათ სხვა ფულადი რესურსები, რომელიც სახელმწიფოს ბიუჯეტის განკარგულებაშია, რომ მათი ხარჯვა მიზანმიმართულად იყოს თქვათ ეკონომიკის განვითარებისკენ, სოციალური უსაფრთხოების შექმნისკენ და ამ შემთხვევაში შეიძლება ველოდოთ ასე ვთქვათ დადებით შედეგებს.